Dekanus Georgi Mamaladzis დაკითხვა გრძელდება. მეცხრე პენიტენციურ დაწესებულებაში დეკანუს გიორგი მამალაძის დასაკითხად პროკურორთა ჯგუფი საქმის პროკურორ ჯარჯი წიკლაურის ხელმძღვანელობით ცოტა ხნის წინ მივიდნენ. დაკითხვას ესწრებიან ბრალდებულ დეკანუს გიორგი მამალაძის ადვოკატებიც. როგორც დაკითხვის დაწყებამდე დაკავებული ადვოკატმა განაცხადა, გამოძიებას ბევრი კითხვა აქვს, თუმცა ადვოკატებსაც აქვთ კითხვები გამოძიების მიმართ. მიხეილ რამიშვილი აცხადებს, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფისა და მისი ოჯახის უსაფრთხოების დაცვის უზრუნველყოფის მოთხოვნით პროკურატურა ოფიციალური განცხადებით მიმართეს. მისივე ინფორმაციით გამოძიებამ შესაძლოა კიდევ რამდენიმე პირი დაკითხოს. ცნობილია, რომ ეგრეთ წოდებულ ციანიდის საქმეზე ჭყონდიდის მიტროპოლიტი დაიკითხება. მეუფე პეტრეს პროკურატურაში 15 საათს ელოდებიან. ბევრი ისეთი კითხვები დაისვა, რაზეც მამა გიორგიმ კატეგორიულად განაცხადა, რომ კითხვებზე პასუხი გაეცემა იმის შემდეგ, როდესაც მისი ოჯახის წევრები იქნებიან დაცვით უზრუნველყოფილი. ამის თაობაზე ჩვენ დღეს მიმართავთ პროკურატურას, დაუსაბუთებთ, რის საფუძველზე უნდა მოხდეს და რატომ ითხოვს მამა გიორგი თავისი ოჯახის წევრების დაცვის უზრუნველყოფას. შესაბამისად ეს მათი პრეროგატივა უნდა იმჟღელონ. აღნიშნული ციანიდი მომწამლელი ნივთიერება მამა გიორგის თავის ჩანთაში თავით ხელით არ ჩაუდია. შესაბამისად ამაზე ვიმშელებ შემდეგში და ჩვენ პოზიციას დავუმტკიცებთ. პროკურატურამ თავისი პოზიცია დაგვიმტკიცოს.